მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო კარგებო. მინდა სულ ყველას მადლობა. ო, რა ვიცი, ძალიან ძალიან დიდი მადლობა გადაგიხავთ თქვენი სითბოსთვის, თქვენი სიტყვებისთვის, თქვენი ნდობისთვის. ვინც უკვე ჩაეწერა ჩემთან პირად კონსულტაციას და ვინც აი უბრალოდ მწერს, კაი თბილ სიტყვებს, აი ყველას მინდა გადაგიხავთ ძალიან ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთ კბილად და თბილად მიმიღეთ. ეს ჩემთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა უთბათ ორ სიტყვას გეტყვით და მერე დავეწყოთ გაშლა. დღეს გადავწყვეთ ესეთ გაშლა გავაკეთოთ, რა იქნება ჩვენ ურთიერთობა, როგორ განვითარდება. შეიძლება ახლა დაშორებულები ხარ, შეიძლება იჩხუბეთ, შეიძლება რაღაცა გაუგებრობა და აი ეს ვნახოთ და შემდეგ გადავწყვეთ, რომ ჩავწერ ვიდეოებს, სადაც მის გამოუჩდები და ჯერჯერობით გავაკეთოთ ამ არხზე. დაუშვოთ, არის მატრიცებში რა სხვადასხვა პროგრამები, ხო? თქვათ, არის ახლა მარტო ხელა ქალი, რატომ არის მარტო ხელა ეს ქალი, ხო? რა ჭირს? აი მაგაზე ჩვენ მე ცოტას მოგიყვებით, მე გაშლას გავაკეთოთ, ხო? და ასე შემდეგ, თქვათ, ბიზნესზე, აი ზოგს ახლა თქვათ, ფულში არ მართლებს, ნუ სხვადასხვა თემებზე, ხო? ხოლო გავაკეთებ ისე, რომ აი თან აგიხსნით ამ პროგრამას, რატო შეიძლება იყოს, შეიძლება თქვენ თავი იცნოთ, ხო? მე გავაკეთოთ ამ თემაზეც გაშლა. კარგი, ჩემო ძვირფასებო, მომწერეთ თუ ეგეთი ფორმატი თქვენ მოგწონთ, მასე გავაგრძელებ და იმიტომ რომ მე ფიქრობ, რომ ახლა იქით აქეთ ვიარო ჩვენ ახლა კიდე სხვადასხვა არხებზე, ახლა ვინცაც რუსული ესმით შეგიძლიათ გადახვედეთ, ლინკი იქნება ამ ვიდეოს ქვეშ და გადახვედეთ матрица, целостная матрица судьбы, вот русулат არის ეს ჩაწერილი მაგ ძალიან ბევრი ვიდეოები. გაშლები კიდე მაგ რუსულ არხებზე, არხზე. არ ვიცი კითხვის თვითონ იკეთება, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ახლა მე ქართული მისამართზე მაგდა შეიძლება იმუშავებს ჩემი YouTube რუსული, ვისაც გნებავთ იქაც ჩემო ძვირფასებო მიბძანე და დანარჩენი ჯერ აი აქ ვიმუშაო ჩვენ. მე მოგიყვებით ყველაფერს აი матриცას შესახებ. გაშლებიც იქნება და თუ დაუშვოთ საჭიროება მოითხოვს, ნუ გავაკეთებთ მე კიდე ერთ არხს, სადაც მხოლოდ და მხოლოდ матриცაზე ვისაუბრებთ. ჯერჯერობით ასე სინჯოთ, რომ ჩვენ ნუ ბარი როგორც ერთი ოჯახი აქ ვიყოთ, ისეც აინტერესებს ეს თემები და მე მგონი ჩემი მოძებნაც ახლა იქნება უფრო ადვილი იმისთვის, ვინც დაინტერესდება, ხო, ჩემო კარგებო? ხო, ამიტომ ეხლა ჩვენ, ხო, და კიდე ერთი მომენტი, ჩემო გოგოებო და ჩემო ბიჭებო, ჩემი სულ ყველა საკონტაქტო ინფორმაცია დევს ყველა აბსოლუტურად ვიდეოს ქვეშ. აი ყველა ვიდეოს ქვეშ გიტოვებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ Facebook-შიც მომძებნოთ, Instagram-შიც, WhatsApp-ში, Telegram-ში, ქართული ნომერიც მიწერი, ანუ თქვენ როგორც მოგიხერხდებათ, როგორც მოგესურვებათ, ისე დამერეკეთ და დაგესაუბრებით და დაგელაპარაკეთ ჩემო კარგებო. მე ვარ იმისთვის, რომ თქვენ დაგეხმაროთ. თქვენ იმისთვის, რომ მე დამეხმაროთ თქვენი ნდობი, თქვენი სიყვარული, თქვენი სიტყვით და ასე შემდეგ. ой, რატომღაც მან არა ავიღე, მაგრამ არ ვიცი, ახლა მან არათი არ ვიმუშავებ, ახლა იმიტომ რომ მაგას პირად კონსულტაციებზე უფრო ვმუშაობ, იმიტომ რომ ცოტა ესეთი სურათებია, რომ YouTube-მა არ გითხრეს, კარგად ზანდებოდეთ, მაშინ გადავდოთ ჯერ. მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ როგორ ის რა სიტუაცია, ანუ მე აგიხსენეთ, ხო, რომ დაუშვოთ ახლა ჩვენ ვერ ხვდებით რა გველის წინ ადამიანთან, რაღაცა მოხდა უსიამოვნება, გაუგებრობა, ვერ ხვდებით რანაირად, როგორ ისთვის და შევხედოთ ახლა, მოდით რა ხდება, ანუ რა მაგის თავში, ხო, პიროვნების თავში ავიღოთ ჩვენ ახლა ენერგიები თქვენი ამ წუთში, ხო, ჩვენ არ ვიღებთ საერთოდ. აი ახლა ამ წუთში რა ხდებათ მის თავს, რა ხდებათ თქვენ თავს, რას ფიქრობთ ამ სიტუაციაზე, როგორ რანაირად, რა დონეზე აღელვებული ბრძანდებით, რა ხდება, რა მოხდა საერთოდ, რა სიტუაცია და ნახოთ როგორ დამთავრდება, ან სად მიგვიყვანს, ხო, ეგ სიტუაცია. აბა მოდი ჩაიფიქრეთ ახლა თქვენ თავზე იფიქრეთ, თქვენს პარტნიორზე იფიქრეთ და აბა გავაკეთოთ. ახლა ნახოთ ჩვენ ჯერ ეს მამაკაცის პოზიცია იქნება. ბიჭებო, თქვენ ვინც უყურებთ მამაკაცის პოზიციას, ეს გოგოს პოზიცია იქნება. ახლა რა ენერგიებში მყავს და რა მოხდა თქვენს შორის, ნახოთ ახლა. რა მოხდა, რომ თქვენ ახლა რატო აკეთებ, ვაკეთებ მაგას, რომ ეს არის სიგნიფიკაცია, ხო, ჩემო ძირფასებო, რომ თქვენ გაიგოთ, ეს თქვენზეა თუ არა. გთხოვთ ძალიან, თუ თქვენ უსმენთ და ხვდებით, რომ არ არის სექს ჩემი, მაშინ ნუ უყურებ ძალიან კარგით. თუ ხვდებით, რომ კი,
ჩემია უყურეთ ბოლომდე იმისათვის რომ გაეგოთ რაღაცა ინფორმაცია. იმიტომ რომ ნუ არ არსებობს რადგან თქვენ ამ ვიდეოზე შემოხვდეთ, რადგან თქვენ ჩემ სივრცეში ხართ, მოსულები, ესე იგი რაღაცა ინფორმაცია შემიძლია მოგაწოდოთ მე თქვენ, მაგრამ დაუშვოთ უსმენთ ვიდეოს, მაგრამ ფიქრობ აი ხვდებით რომ თითქოს ჩემი თითქოს არა, ნუ უსმენთ, გაიგეთ, როცა არ ახარ დარწმუნებულები. ჯობია დაელოდეთ სხვა ვიდეოს, ვიდრე მოიზიდოთ ის ინფორმაცია, რაც არ არის საჭირო. თუ თქვენია, უსმენთ ბოლომდე, იმიტომ რომ სადღაც არის თქვენთვის აუცილებლად ინფორმაცია, რომელიც უნდა გაეგოთ, რადგან უკვე გულმა გიგზნოთ, რომ კი რაღაცა ჩემზე ელაპარაკი. კარგით, ჩემო ძვირფასებო. აბა ვნახოთ ახლა რა ენერგიებში ჩვენი ბიჭი. Ага. Ну, а как хорошо им излет, кое ახლა, რო გითხრათ, რომ რაღაცა ნაწყენია და რაღაც გაბრაზებული, არა, რაღაცა უბრალოდ იცით რა არის? პირიქით არის შევსებული, პირიქით ახლა უყარხარ, სიყვარულით არის სავსე ადამიანი. შეიძლება ვიღაცის ბიჭი წავიდა საქეიბოთ, შემიძლია თქვა, იმიტომ რომ ამ კალოდეში როცა გამოდეს აი ეს კარტი, ესე თასების მეფე, ყოველთვის არის ესეთი შესაძლებლობა, რომ ადამიანს შეიძლება უყვარს კეიპი, შეიძლება უყვარს დალევა, შეიძლება დღეს წავედა სადღაც სტუმრად და სალევად ბავშვებო. გოგოებო, იცოდეთ, ეს ვიღაცის არის ეს ინფორმაცია და როგორი სიტუაცია, არის ის რა გააკეთოს, გაიგეთ, არის ის, არის სტაგნაციაში, ფიქრობს რა გავაკეთო აი ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ აი რაღაცა ვერ პოულობს გამოსავალს, გაიგეთ, არ ვიცი როგორ თან უნდა ეს ურთიერთობა, რომ გითხრათ რომ არ უნდა, არ შემიძლია ეს გითხრათ, მაგრამ ამავე დროს აი თითქოს ნუ არ ვიცი რა, აი არ ვიცი, იმიტომ რომ ვერა, აი ერთი და იგივეა, გაიგეთ, ერთი და იგივე როგორ გამოვიდა ამ დროს გრძნობა აქვს. ამ კი ბატონო, აი წვეს ნახეთ. Ну, ეხა ჩემო სიხარულებო, გეტყვით ეგრევე ამ წუთში. ეხლა აქ რა ხდება? ეს კაცი მოდის ჩვენთან ყოველთვის. ესე იგი, რა არის იცით საერთოდ? ესე იგი ქართულად თუ ეხლა მოიცადეთ გამახსენდება ხმალის მეფე. ხო, შემიფასებ როგორ სწავლობ მე ქართულად ესა კარტების სახელებს. А თქვენთან ერთად ვსწავლობ. Тоже знали я картузе хуна катали. Мисмине. Ай эс типажи არის ტიპიური ქართველი კაცი. Ай მართლა გეუბნებით. ეხლა კი ბატონო, არიან მე ხო. Ай სიყვარული შეუძლია, ხო? А სითბო შეუძლია. А მოქცევა შეუძლია. ისეთი ის მოფერება შეუძლია. კი? კეიპიც შეუძლია. ამავე დროს ხასიათები აქ აუტანელი ბიჭო მაპატიეთ. აუტანელი. ვერაფერს ვერ გაეგებ რა უნდა. ჩაიკეტება, გაბრაზდება ეგრევე, აფეთკდება. რას ფიქრობს, რას წვეთს, ან როგორ წვეთს, ვერაფერს ვერ გაეგებთ, გაიგეთ რა ხდება. აი ეგეთი პიროვნება მომწანდა. ანუ არ ვიცი რა მოხდა ახლა აქ თქვენთან რა მოხდა, მაგრამ ეხლა ეს რას მიჩვენებს შენ ახლა? რას მიჩვენებ? რას მიჩვენებ? აქ რა ხდება, იცით? აქ უნდა ცვლილება მოხდეს რაღაცა თქვენს ურთიერთობაზე. აი რაღაცა, იცით რა არის? აი აქ არის მე, ნუ რა არის, იცით, მე რომ მუშაობ ამ თემებზე, ურთიერთობებზე საერთოდ, ხო? და მუშაობ არა მხოლოდ როგორც ფსიქოლოგი, როგორც კარმოლოგი, ანუ მე კარმეული ტაროლოგი ვარ საერთოდ, ხო? უფრო კარმასთან დაკავშირებით ვმუშაობ. ამიტომ მე ეგრევე გეუბნები თქვენ, არა მხოლოდ მიწიერ დონეზე რა ხდება ურთიერთობაზე, უფრო მეტად სულიერ დონეზე რა ხდება. იმიტომ რომ აი გოგოებიც ახლა მოდიან ჩემთან კონსულტაციაზე და ვეუბნები ყველას, რომ გაიგეთ, რომ არ არის მხოლოდ და მხოლოდ ურთიერთობა მიწიერი, არა. აქ არის ხო, რატომ ასე გააკეთა, რისთვის გააკეთა, აი რა არის, რანაირი ხასიათია, როგორი ქცევა. გოგოებო, არ არის ეგრე. არ არის. ეს ადამიანი თუ შემოვიდა თქვენ ცხოვრ, ეს ნუ მამაკაცი არ აქვს მნიშვნელობა, თუ რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ის შემოვიდა იმისთვის, რომ თქვენ მისგან რამე ისწავლოთ და მან უნდა ისწავლოს თქვენგან რაღაცა. გაიგეთ? აი რა
იმიტომ მე ვრთავ მადრიდსაც, რომ იქ უკვე არის გასაგები რა გაკვეთილები გაქვს ჩასავლელი. იმიტომ რომ არა ტკბილად ხარ, გადასარევია. ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენმა სულებმა ასე მოელაპარაკეს ესეთი კონტრაქტი აქვთ, რომ ესე იგი, ჩვენ არანაირი კარმეული კვანძები არ აგვაქვს და ვიქნებით ასე ტკბილად კარგად. ეს არის უფრო მონათესავი სულების ურთიერთობა. როცა თქვენ გაქვთ ესეთი ურთიერთობა, რომ დღეს არის კარგად, ситуация любовь морковь сиყვარული არ ვიცით რა გავაკეთოთ და схвал არის ომი ან უცებ რაღაცა მოხდა მაგრამ როგორ ხართ იცი დამფიქრობთ აღარ მინდა დავიღალი რა წადი რა მომშორდი და გავიდა 1-2 საათი და აღარ შემიძლია როგორ მენატრება მინდა უკან დაბრუნდეს ხო აღარაფერს აღარ მივწერ მაგ საძიზღარს იმიტომ რომ ნერვები აღარ მაქვს მაგ ისე უკვე დავიღალე გავიდა 2 საათი, შინ გენაცვალე, შინი ჭირიმი, სადახარ, ზიხა ტელეფონთან და უყურებ ტელოდებით როდეს დაგერიკავ. ეს არის კარმიული ურთიერთობა, რაც შენ არ შეგიძლია პიროვნების გარეშე და მასანაც გიძნელდება, გიჭირს, გაიგეთ? ეს მაშინ ვეიცოდეთ, რომ რაღაცა გაკვეთილი გასავლელია, მაგრამ ყოველთვის არ აი გოგო ვინც მოდი ყოველს ვეუბნები, ჩემო სიხარულიო, არ არის აქ სწორი შეკითხვა, რატომ შემოვიდა, რატომ ჭის, რამ ჭის, აი რისთვის, რისთვის იძიეთ აქ, რისთვის არის ეს ადამიანი შემოსული. აი გეუბნება, აქ ეს ადამიანი ხა დგას და ფიქრობს, რა შევცვალო. ანუ როგორც არის უკვე ძნელია. ვეღარ მოიპოვა მაგ ადამიანმა ვერანაირი ხერხი თქვენ რა გაგაგებინოთ ის რაც უნდა. თან დაემახსოვრთ ადამიანი როცა ერთხელ გეთხვით, ორჯერ, სამჯერ გაითვალისწინეთ, დაფიქრდეთ, რატო ვიქცევი მე აქ, დაიჭერეთ თქვენი თავი, რა გავაკეთე ერთი და იგივე. ეს იმისთვის კი არ არის გოგოებო სწავლება და ბიჭებო, იმისთვის რომ თქვენ ახლა უნდა თავი დაიდაბლოთ. არა, არა, ეს სხვა თემა, მაგაზე ვილაპარაკოთ შემდეგში, იმიტომ რომ ეტორე ხო ვაფშე ეს ვიდეო იქნება ეხვალამდე რა, 1-3 საათიანი. ჩვენ ახლა სხვა რამეს უყურებთ. ახლა ანუ ხო ხვდებით რა? აქ არის აუცილებლად გასავლელი გაკვეთილი, იმიტომ რომ არის სიღარები. რა სიღარები იცით? აქ ადამიანები არიან, როგორ იცით, ამან უნდა გაიზარდოს. აი სასულიერო არ არის ეს პიროვნება, ეს შეიძლება ახალგაზრდა სული რა. იცით რა არის? აი ვინც უფრო აი ასეთი თემები აინტერესებს, ხო? აი სულიერ ცხოვრებაზე თქვათ რაღაცა. აი ესენი უფრო სულები, რომელიც არაერთხელ არიან მოსულები დედამიწაზე და უკვე ღრმა ადამიანებიც არიან, გაიგე და არიან სულები, ახალგაზრდა სულები, რომელიც აი ეხლა ეხლა 1-2-3 შეიძლება მოსვლა აქ და არიციან ჯერ აქაური ცხოვრება. მიწიერი და იწყებს არც სულიერი არ აინტერესებს, გაიგეთ? აი და მე აი ძალიან რთულია ურთიერთობა და სხვათაშორის ახლა როცა ვაკეთებ აი წყვილების შეთავსებას ვხედავ ხოლმე რომ მართლაც ახლა შეიძლება გოგო იყოს უფრო თქვა ახლა ეს სულიერ უფრო ბრძენი ვიდრე მამაკაცის, ხო? ეგ ხშირად არის სხვათაშორის, იმიტომ რომ მე დავაკვირდე სულები საერთოდ უფრო ქალის სული უფრო მოდის იმისთვის რომ განვითარდეს ახლა კაცები ძალიან აი ძალიან ეშვია და ძალიან ცოტა პროცენტია, აი შემიძლია გითხრათ, აი ხო იმას ვერ გეტყვით რომ არავინ არა. რა სისულელია, მაგრამ ძალიან ცოტა ოდენების მოდიან და გოგოები უფრო. და ამიტომ აქ უნდა ისწავლოს რაღაცა გაკვეთილი იმისი, რომ აი ნახოთ სულიერად აი ეს ადამიანი თუ არ შეიცვალა, ძალიან რთული აქ ურთიერთობა და შეიძლება უკვე ფიქრობ, ფიქრობ შენ მაგაზე, ფიქრობ მაგაზე. არა ეს ქალი მინდა, ქალს არა ებრძვის ამ ქალს, გაიგე? აი რა ნახე შეხედე რანაირი ისა ჯიუტია რა. არ იცის მართო ამ ქალთან ბრძოლაშია, გაიგე? ბრძოლაშია და რას იმაშვი? აი ნახეთ, სუ ბრძოლობს და ჩუმად არის. აჰა, ნუ ხა ტიპიური ის არის რა. არაფერს არ ცდილობს ეგა. არა. არ, იმიტომ მე ყველაფერი თვითონ ვიცი, ძალიან ჭკვიანი. ეს 100%-იანი გოგოები ვიღაცას ყავთ ახალგაზრდა სული შემიფრენილიც ჩვენ თქვენ ცხოვრებაში და თქვენ უნდა ასწავლო ჭკუა ამას. ეთყობა. ნახოთ გოგო როგორი სიტუაციაში მყავს ახლა. აი მიგენაცვალი, კაი ხასიათზე ვარ. შენ შემოგევლა. აქ არის ჭკვიანი ქალი, შენ გენაცვალე რა, რომელიც ფიქრობ, რომ კი ბატონო, ახლა აი რო გითხრა, რომ ძალიან ახლა აქ აკვდებით ნერვიულობით, არა, შეიძლება რა არის, იცი, იმდენად უკვე მილიონჯერ იყო ეგ სიტუაცია თქვენთან, ხო? რომ თქვენ უკვე დაიღალეთ და თქვით, რომ კი, როგორც იქნება, იქნება. კიდე მე კი მივცემ შანსს მაგას, ოკეი.
მაგრამ მე ჩემ ცხოვრებას ახლა მივხედავ, ხო წავალ გამხიარულდები, აი კაიამინდი გამოვიდა, წავალ ახლა სადმე საქმეს რაღაც საქმეებს გავაკეთებ, იქ რაღაცას რა ვიცი, რაღაცებს ვიბიზნესებ, ჩემ სამსახურს მივხედავ, რაღაცას ვიზამ, ну короче, არ ნერვიულობთ. აი ძალიან კარგი პოზიცია, ძალიან კარგი პოზიცია, იცით? აქ არ არის საჭირო ინერვიულო. დააკავდეთ თქვენი საქმეთ. იქ და კიდე გეუბნებით, ახლა ვიც გოგოები ჩემთან იყვნენ, იციან უკვე ვეუბნები ყოველთვის. როცა ეგეთი სიტუაცია ხდება, რომ თქვენ მოგივიდეთ რაღაცა უსიამოვნება, რაც აქ იხსენეთ, არ ნუ დაჯდები და ნუ ტირი ხართ. გაიგეთ, ეგრევე მიხედეთ თქვენ თავს, ეგრევე მიხედეთ თქვენ თავს, გადაერთეთ, გადაერთეთ, ხო, ხო, სწორედ თქვენ. და აქ შემდეგ, რა თქვენ შორის რა ხდება? ну სიყვარული ხდება. აქ რა არის, იცი ახლა? არ ვიცი, ძალიან ლამაზი გაშლა გვაქვს. აქ რაღაცა კარგად იყავეთ, კაი დრო გაატარეთ, ძალიან კომფორტულად, ძალიან ნორმალურად, ძალიან აი რა ვიცი, მე რაღაცა შეება ზოგს დაბადების დღეს გქონდათ, ახლა ან რაღაც არ ვიცი, ეს გაშლა რა, აიერი გაშლა გვაქვს ჩვენ ახლა. აქ რაღაცა მე ვერ ვხედავ, რომ აქ ადამიანები იჩხუბეს და გაშორდნენ და რაღაცას იმაშვებიან. ახლა გეტყობა, მიჩვევა არის თუ რა, რა ხდება? აჰა. აჰა. რა არის? ну აქ რა ხდება, იცით? უკვე მე მგონი, კი. აი აქ ხალი ხდება უკვე, გაიგეთ, რომ აქ ახლა რაღაცა ესე, ну ეს ბედის ამბავია, გაიგე, რაც არ უნდა იყოს, მაინც ერთმანეთი უყვარდ, გესმის? კი, აი ხო თქვიდა გაჰანგერ არის, კი, მე. კი. რა არის, იცით? ეხლა რას ჩაიკეტე რა? რა, რას იბრძვის სულ? რატო? რატო ხარ ეგეთი? აი ხსენე. აჰა. აი მე რა ვიშველება. ой, დაბრუნდება გოგოებო, დაბრუნდება მალე. ღმერთო ჩემო, რა ფეთქებადი ვიღაცა. ანუ ახლა აქ იქნით, რა ხდება აქ? აქ თქვენ, რადგან ჩვენ თემა ის ავირჩიეთ, ხო? რო რა იქნება, რა გველის ჩვენ შემდეგ და ჩვენ დავთქვით და კარს ჩვენ ვკითხეთ, რომ დაუშვით და მოვიდა უსიამოვნება, ვერ გავიგეთ რაღაც ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ კარტი გვეუბნება რას, იცი? ეს უკვე არაერთხელ მომხდარი სიტუაცია. აქ შეიძლება უკვე ადამიანება მიეჩვიეს. აქ შეიძლება უკვე ესეთი ადამიანი არის, რომელიც იცის, რომ ნუ იყო უკვე მილიონ ჯერ იყო, ხო? დავიღალე უკვე, აღარ მინდა მივაქცი უყურადღება, წავიდა მოვა. რა ვქნა ახლა, რა გავაკეთო? ანუ აქ ვიღაცა, ანუ უკვე ისეთი გოგოები უყურებენ, ვისაც მე ვიმუშავე და უკვე ტვინი დაუბურღე, იმით რომ თავს მიხედე, თავს მიხედე. ან თვითონ ხარ თქვენ ზაამაგარი გოგოები, რომ უკვე აღარ აქცევთ ყურადღებას, გაიგეთ? მაგრამ პროსტა უბრალოდ გაინტერესებს, აბა რას იზავს? აი ამჟამად რას იზავს? კაი, კაი, წავი და წავი. აი ამჟამად რას იზავს? კიდე რა უნდა გააკეთოს? კაი. აი მე ღმერთო, რაღაც კაი ხასიათზე ვარ ჩემო ძირფასებო. კაი, აბა მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ. მოდით, გითხოთ ახლა რას ფიქრობს თქვენზე? აი მე როგორ მინდა ამ კალოდაზე, მაგრამ შეიძლება, რა ვიცი, ვეცადო. ესეც არის старо наслаждение, замагари калода. მოდით რა რა გავაკეთოთ ახლა ჩვენ, რადგან კაი ხასიათზე ხარ თქვენს, მე მგონი ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებს, ხო? გოგოებ ვინც ახლა ნერვიულობს, რა ვქნით ჩემო სიხარულებო, ეს ესეთი თქვენი გაშლა არ არის, ჩემო სიცოცხლებო, რა გიყოთ. შემდეგ გავაკეთებ. აქ არის ცოტა ისეთი ქალებისთვის, რომელიც უკვე აი დამჯდარი ფსიქიკა აქვს და კაცებისთვის. აა მოდით აბა ვნახოთ, ესე იგი თქვენ მისი თვალით, აი როგორი ხართ? მისი თვალით თქვენ როგორი ხართ? აჰა, იმპერატრიცა, ну что, ну გოგოებო, ну რა შემიძლია გითხრა? ეხლა ამ კარტის მეც აღარ რაღაც ამომიღებ, იცი რატო? ეს არის ქალი, რომელიც იცის თავისი ფასი, რომელიც იცის თავისი აი ლამაზია, აი ჭკვიანი, რომელიც თავს უვლის, რომელიც ყველაფერი აი ბრძნული, აი ბრძენი ქალია, გაიგე? ანუ ესე იგი ნახეთ, მე არ ვიცი, უკვე მე მგონი მითქვია ერთხელაც, რომ საერთოდ ყველასთვის, ну ხა მე რო არ გითხრათ, თქვენც კარგად იცით, იდეალი არ არსებობს, მაგრამ ყველას აქვს თავისი რაღაცა, ну ასე უხეშად ვთქვათ, შაბლონური რაღაცა მოწოდებები, ხო? თქვათ, ახლა დაუშვათ, ყველა ქალს არ შეიძლება მოწონდეს ერთი და იგივე ტიპაჟის მამაკაცი, ხო? როგორც მამაკაც. ანუ ყველას ჩვენ გვაქვს ჩვენი რაღაცა ტიპაჟი, აი მინდა თქვათ სიმაღლე კონდეს, მინდა თქვათ იყოს აი ქერათმიანი, შავთვალებიანი, ну აი
ეგეთი რაღაცა და ხასიათები ასეთი ასეთი. ისევე მამაკაცებსთვის არის ეს მომენტი, რომ ეს ქალი, რომელიც, ну, უნდა იყოს ჩემი ქალი ასეთი, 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 ასეთი და თქვენ ყველანაირად რაც მას უნდა თქვენში შედეს ეს სულ ყველაფერი გაიგეთ. ანუ თქვენ იმპერატრიცა ეს არის 4 დედოფალი, რომელიც არის ტაროში, ხო? ანუ ქალი, რომელიც სექსუალურადაც მაგარია, რომელიც არის აი საქმიანი, რომელიცაც აი ჭკვიანი, ტვინი აქვს ისეთი, რომ აი რა ვიცი რა გითხრათ, სექსუალური და რა ვიცი, ანუ ყველანაირად ძალიან მაგარი ქალი ხარ. რა ვთქვა, აი თქვენ მამისი თვალეთ ახლა, კიდე რა უნდა ვთქვა ახლა მე. აი ნახეთ, წყნარი, მშვიდი, რომელიც სიმშვიდეს მაძლევს. ანუ თქვენს გვერდით ეს ადამიანი გრძნობს თავს ძალიან აი ჰარმონიულად, აი კარგად. შემიძლია, იცით როგორ არის, აი შემიძლია დავისვენო მის გვერდზე, იმიტომ რომ იმდენად იცის ამ ქალმა სად როგორ რანაირად უნდა მოიქცეს და ну, რა თქმა უნდა, ძალიან იზიდავთ ახლა სექსუალურობაში. ახლა აქ ვინ შეგედრება თქვენ, აქ ძალიან მაგარი ქალია, შემიძლია გითხრათ და მაგი იცის რა, იცის, მაგრამ და შემიძლია გითხრათ, რომ მაგას ეშინია თქვენი დაკარგვის, ძალიან ეშინია. კი, ძალიან ეშინია თქვენი დაკარგვის, იმიტომ რომ რა არის, იცით, ეშინია რომ თქვენ ახლა რამე წინაამდე გთხوارცახ, ან რამე გადაწყვეტილებას ხო არ მიიღებ. ისეთ ანუ რაღაცა დაძაბული სიტუაცია, ნახეთ ახლა უკვე გამოვიდა ეს კაცი და გვაჩვენებს, რომ რაღაცა დაძაბული სიტუაცია კი მოხდა და ამას ახლა უყარხართ მაინც იმის ყველაფერს მიუხედავად და ეშინია, აჰა, ნახე, ეშინია სადმე არ წავედეს. გაიგეთ, ახლა ეგ დაფიქრდე, რომ რაღაცა სწორედ მოვიკეცი მე საერთოდ, რა ეს რა გავაკეთე. ხო? კი, ну, ახლა აქ თქვენ ახსებთ ამამაკაც. თქვენ ხართ მისი ოჯახი. ანუ თქვენ ხართ მისთვის აი ყველაზე როგორი ადამიანი, იცი? თბილი ადამიანი, ადამიანი, როგორც აი ჩემი სახლი, რა რო იტყვენ, რომ ადამიანი, ვისაც მე შემიძლია და შემიძლია მოვიდე და უთხრა ყველაფერი, რაც მე გულში მაქვს. ადამიანი, რომელთან მე მოვდივარ, ისი მოვდივარ, მივდივარ მაგასთან, როგორც აი სახლში, საკუთარ სახლში მივდივარ. ხო იცით, რომ აი სახლში რო შემოდიხარ, შენ სახლში, როგორი რაღაცნაირი აი სასიამოვნო ის გრძნობა გაქვს. აი ეგეთი გრძნობა აქვს მაგას, როცა მოდის თქვენთან. გაიგეთ? ავსებთ მაგას, კი. მაგრამ რა არის ახლა? როგორი ხართ? როგორი ხართ? იცულებით, გაიგეთ, რას ამბობს. ესე იგი, შეიძლება ისე უცბად შეიცვალო, აი ხო ხარ ესეთი თბილი, ტკბილი და კარგი, მაგრამ შეიძლება ისე უცბად შეიცვალო, რომ არ ვიცი როგორ მოვიქცე. არ ვიცი რა მომქმედო და უკვე აი აღარ ვიცი რა მოქცე. იმდენად აი იმდენად ცვალებადი ხარ. აი სუმე ჩხუბები, სუმე სპორები, სუ შენი რაღაც აზრი უნდა იმას. ანუ აი ძალიან ეს აი ამავე დროს ეს ამას როგორ არის ის ზეჟგაეთ რა, როგორ არის აი ანთებს რა მაგაში რაღაცას სექსუალურ გზნობასაც გესმით. ანუ ეს მდგომარეობა თან, ანუ თქვენი ეს ცვალებადობა შეიძლება კიდევაც აი ხო გაბრაზდა, ხო აფეთქდა, ხო რაღაცა ესა, მაგრამ ამავე დროს რაღაც აი სისხს უდუხს, ასე ვთქვათ, გაიგეთ, სისხს უდუხს, იმიტომ რომ საერთოდ მამაკაცები როგორი ტიპები არიან, ხო იცით? ესე იგი, მინდა იყოს წყნარი, უნდა იყოს ისეთი, როგორიც დაუშვოთ, აი პაკლადისტა, როგორ არის ქართულად, ესე იგი, ანუ დამჯერი, დაუშვოთ, მაგრამ სინამდვილეში უყვართ აი სტერვეჩკები, გაიგეთ, ესეთები, რომელსაც აი უნათებს. მამაკაცები მომწერეთ, ხო მართალი ვარ? კი. და სტაბილური ურთი, ანუ როგორ არის, იცით, ახლა თქვენთან გრძნობ სტაბილურობას. ანუ როგორ არის, იცი? კარგად გვრძნობ თავს მასთან, კარგად ვარ მასთან, გაიგეთ, რას ამბობს. აი ძალიან რაღაცნაირად თუნდაც დაუშვოთ ახლა თქვენთან რომ მოდის და ან თუ თქვენთან ცხოვრობს სუ სხვა, მაგრამ თუ დაუშვოთ ახლა თქვენ ხდებით ან რაღაცა, ну ყოველ სხვა მე ხო არ ვიცი, ყოველ სხვა ერთება. ყოველ შემთხვევაში აქ როგორი თემა, რომ ანუ სიამოვნებს შენთან, გაიგეთ, ამ სიმთურო შენ ესეთი ქალი ხარ, რომ აი შევსებული ქალი ხარ, გაიგეთ, და სიამოვნებს შენი მოფერება, ანუ იცი სად რა როდეს, ამე რა ძალიან ესეთი ენერგია მოდის, გავგიჟდე რა. და აქ რა არის, იცი, კი მოდის ახლა ბაშნია და მაგას ახლა აქ შეიძლება ეჭვიანობს ძალიან. აი როგორ არის, იცი? ეს კარტა საერთოდ აი ძალიან მაგას ახლა სულ რო უყურებდი ხოლმე, მეთქი რა ხდება. თუ ესე იგი როგორ ამბობს, იცი?
თუ მე გავიგებ, რომ შენ ვიღაცა ყავს, ან თუ დაუშვათ შენ ახლა ამ პერიოდში, რომ თქვენ ჩვენ რაღაცა მოვკავ მაგუბედურს. აი, პროსტო მოვკვიდე, რომ შენ ჩემი ხარ. შენ ხარ ჩემი. გაიგეთ რა ხდება? Да, мзат арис, хваташурис, маган, рагаца, ака и мушаус. Тан, ткен, тан рарис, сицис, роткен, хла, да ушут, гитера арис, роткен, бевс мушаус, шелева пикропс, из гого, цален бевс мушаус, цален бевс, да, да суе небо, он, да, рагаца, тирити васиамун, амасат, хваташурис, пикропс, гайдро, и нахатеха, рой, ака кацит газа, и овилипс, и там чукнис, рагаца, ава гаук, это оно, хедас, роткен, марсла, цален шрумели харт. Ძალიან ესეთი ქალი ხართ, რომელიც აი არ ნებდებით. აა სულ რაღაცა ძებნაში ხარ, აი აი ეგეთი რაღაცა, მაგრამ ხო, აქეთ დაუბრუნდეთ. ჩემი შენ ხარ, ჩემი ვარსკვლავი, ანუ შენ ხარ, ჩემი გულის მალამო. აი ასე ვეთყოდე მე, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ შენ შეგიძლია ჩემი გულის განგაკურნება, გაიგეთ? ანუ სხვას არავის, კი, ზოგჯერ ცივი ხარ, ზოგჯერ შორს ხარ, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა შენ შორ ხარ ხარ თუ ახლოს ხარ თუ რაღაცა, შენ ჩემი ვარსკვლავი ხარ, შენ ყველაზე საუკეთესო ხარ. გაიგეთ რას ფიქრობს ბავშვებო? რა დღეშია, კაცი? Да, кибатон, ай, рагац усамартлоба схедас, раше хеда усамартлобас. Ицет раше хеда, шейлеба и маширо, адгада, шейлеба акрамофта, ицет, да уж от рагаца, араса сиамон, саубари моги видат, хо, и митору, ай, титон маган, нахет рагак, это майн, си мисми ухеда, ватрот, куэн, да маги си варсклави, харт, хо, адга шейба, да уцеп рагаца, исети мохта, да, цавида, сит козы, хо, адгада, цавцан, да, хо, ай, гете, хан, рогу шейлеба, ай, гете, рами аргак, это, чун, ма, дзюрпасма, халеби смепем, миси, да нишнулеба, миси миссия, албат. Да, амитом, эхла акрахте байци, габразда, цавида, маграм, эхла пикропсру, арагму викас, смартлиянат, раса цавиди. Ай, са цавиди, раминду, разы мивдио, да, эхла. Раминду, да, эхла, исив мизидас, минда, исив магастан, минда, это оба гауара, гай, гет, гауара. Да, исив минда, шентан, дабрунеба минда, шентан минда, дабрунеба минда. Магам, эхла агарицис, рогор. Эхла агарицис, мими, гэпс. Мими хэпс, арицис, маграм изидав, ара-ара, ама саан луку архард. Да унда, такой, ай, ме рогор унда, ха, ну, иси, ай, мо видо, деха, иси, магас уртгавде, ну, иси, уарули, тизи, кеару, ромартла, рук цемос. Ай, иси уртгавде, магасо, ай, арвицы расу завде, праздеба, праздеба, эчуян, опс, да, нахер рогор иса, арвицы, ха, рагавак, это, ай, арвицы, рагавак, это, иси, гиуку нервозы, да, марта, ам, калмара. Маграм муку архард, ракна. Да, из пикропси цитрарис, акшеба пикропсро, рагава, из рагава, кэте, хуарма утков, дэхла, мими гэпс, мега, мими гэпс. Ага, эчуян, псе эчуян, да, и лаве, наха, ну, акаха пикропс, кэнтан, мусос пикропс. Так, мы дадим рагава, кэте, чуэн, эсэгэ, эсэ, наха, ткэн, рогур кхэдас ткэн, эга, мага, лука, наха, варис, могу, пэс, хо, рогур кхэдас ткэн. Модит ехал наход, чуен машин раз пикропс титон ам ситуация за ки ехал главное ход сота маграм ара моди амазе ара а есть мои интересы с моди раз пикропс титон чуен не мама кати и мазе ай рад смогта ехла ам ситуация за титон раз пикропс та моди да сукан раз пикропс та раз миси на бидживе о ай сказат раз ра рогури мукметепс. Раз пикропс. Ай, ам ситуация. За раз мог тот кончорис. Интересно, пса вам нахуй. Раз пикропс. А ну, эти раз пикропс. Ту маган марсла гак это исро адгада уцеп ан цавида ан гаварда и вот куя савит хо. Эхо пикропс рома вот овде. Ис, чем я гогу варис, ис, минда, мил парис, хо, рага лакете. На ноп, митхареба, кио. И ис, радами марта, о. Ис, радами марта, арвице, ис, рага лакете, о, хва. Очах тшин. Мер. Ага, ай, ну, рауk нахва. Нахет, а еще ходит там, сейчас я ходит под какой-то. Я ходит, нахет.
Раз пикруп сам ситуация за имаги питон. Нахат. Ола перик арги его, нормалури ситуация его, это обат коншорис, рагаца. Апетка да, гайги да, адгада садгац авида. Садгац авида, гаварда, садгаварда его, рагинду да, хо. Да, титон ехал пикруп сро, арицис рогур моикцес, гайги это хла, да, гайтон пауза, авида. Тавис гогус гайкца. Рагаца дуракули мокмедеба чайдина, а зис пикропс, да нерви улобстро, эс, а ну ткензе пикропсро, эс чеми гого хуар, ава чем ган, кайгет, митро еха, ну, сираквия. Уф, королева мечей, хо, из халебис, хо, сторит вам бопе, мепе, ой, мепе, миски, деду пале, хо, аргахта, сес, упру, копил сана, хепс, хо, мега, гетро, хо, аргами бразда, хо, аргами цивда, нерви улукс, гайгет, магам, аргана, хепс, ткен, ар, верц, гайгет, ай, миги, огне, битура, исе, ромокла, цемит, аргет, косегаро, а я себе нерви ули, ме, гайгет, ано, а как лагау, рыба, раши, из моей интересы, псрахте, варти, пикроп, разы пикроп. Мокмедебазе. Стори мокмедебазе. Раришен ты стори мокмедеба. Мосла. Сикуартави сикуарутан. Да, нахер гур ибрзы, сарвицы, рагавак. Это маграм, я рогору ундашен. Шимо гевле, мере расизал. Винецвали мухвал. Мова. Вот я хочу тахани да пикрдеба, да? Да, элодеба. Цита си нерви улебс, да? Мова та вися парил гугуста. Все, гугуебо, модис. Будет агарвацвалот магаз, агарвацвалот. Будет и цира в китхот, эхла ромовитис да ушут, кон рогурунда моик цита есть в китхот, эхла да ушут. Эхла твен габразе були харт, эхла да ушут дабрунда. Ай дабрунда эс, эс буди я ничего не бичи. Да модит аба в китхот, эхла, ай гугум рогурунда шехтус, рогурунда моик цис, тка там. Тавис сакварел зирпас цвалебат пировнебас. Ромелисец хан твилия, хан цхелия, хан цивия, хан рагавкна. Ой, мне дедикуна. Я укотам картвел кацивсхо. Рчева, рогу рунда моикцес, гогу эс каци ромова. Рогу рунда моикцес, манахет, рогу рунда моикцес, рчева. Ну... По справедливости, а ну, залены, сиракуя самартлиянат, а он даст, да, ну, раз и парулит, да, радкма он, да, рогу царунда и ос, ну, да, дам таврот, ра, из чхупи, короче, ра. А ну, ткун, да, и от упругрцени, кайге там ситуация, да, дам таврот, а ракот, а ракот. Човле бриват, нормалура, дам таврот, эс, рагаца, сулелури, чхупи, да, равитам царапиляри, ай, семейный, вот, ра, ай, човле бриват, ра. Чкуяни хард залием шунин, рагат с концак мис михедет, да манипуляция ткуэнскене косинтур, мага сар мисет сашуали бару, мага манипуляция вичаат арос. Мова ега тави сикварулит, мова, ну шейли ба рагат с ара, ну, овешин тховаши, ткуэн рад арундам дзиме его ситуация, човле бриват, ай гаат арет, раз и ткуат, дам таврет, ар ахуэт, ар гаакрцелут, цаленак тховут, ра. Да, раз мой танцы, ну, сикварули кеманаха. Ну, как зелеба, и кинева уртверту, без кола варианчи. Да, цавара. Цава из заладуба, из рагаца, из трори, рарис, ай, роца, эртманец рагаца сумткицепт, эртманец рагаца, ай, что-то схвана эра, трай, цава из гаугеброба, цкайна цава. Кайгет, да, интро, ну, кибатон, ахла, исра, трансформация, мова, шейцулеба, хо, ай шейцулеба, исра, гацна, это сичуме, цава у просторета, хо, издумили, ис, ну, хада, ицка, хо, кай, гавики, ру, амка, ану, нахет, раз мы обнеба, исру, мова, ткен арда ицкот, ахла, исади, гавидера, то есть, кенедера, то есть, чумачко, янат, нормалурат, гаушали, супра, равицами, тура, сакете, ткен чай, хава, потанцуем, ола перегао, маскани, чувле приват, нормалурат, да, хтут магаз, и митура, эсмова, тависи, зрайзе, мега, да, вцкавите, да, брунева, ткен с массовым ирод,
კი ბატონო, მაგ ისე გადაწყვეტილება. Маг, ну, разы я лапараке, мохведи, ну, и другие хвард квенц, пайкет. Да, а мы там мобзандет, батон, мобзандет, хо? Да, раз мой танцев. А я мере укуя, нормалу рату мигеб, когда дам тавра, да арга агрцелеб, ам чхупс, машин мохте бара, а ну, ай, рагас сусхуана, ира тикнева, мере уртерт, байс залац, ну, залак ира, мере виулубам, шим тхуба шицава, ситуация шицулеба, да, есть колапери, есть такие, есть чуме, есть рагаца, есть месяц авара. Да, нормально, ура, ты к неба, все хварули, да, принавски, вот она, колапери, парка, ты к неба. Да, как зельдеба, есть уртер, ты ба. Ну, иллюзии би. А, если гирас мы будем бараться, рунда и кос, рагаца, гаугабро, бараться, рунда и кос, ай, чамок это были ситуации, раз я рунда издам тавруде, ба, издам тавруде, если какая-то иллюзия, би фантазия, би шейли, ба, как саубарик, не, ба, турайк, не, ба, рату дрит, рата ам таврус. Сиквароли да, ай дьявол, если гирари, если га, овел ты сима сам обстро, ак залиен диди, грдзно баари, адамиан не би шоули, если ткен хартицит робор, ес кали, арис чимим тели, ай самгаро. Ак, арис, рогори уртерто, ба, и цит, ай, Роца гинда, аргинда, рацарунда мохтес, эртманет, ай, эргус магнитеби, ай, сей моден, да меня не бертманет, гайкет. А ну, арак нишне, бац, ай, да, мови, да, и чубет, ну, арги пасуха, у пасуха, равица. Ак сихварули арис, ак дамиян не биарен, так авшире булит сам арути, гайкет. Ак эртманет истис, ай, космос сихарт, ра. Амитом, ну, артулепт, ра, ну, артулепт. Веки девац, гисурот, кен сихваруль, сихаруль, ситвос, да, равицы, ну, ола перес, турамик, арги, арсивов, ткен тисы, ода, ткен, оджа, хабистис, чем он зирпасебо. Шехо драмде.